ვიჭებო. ვიჭებო. თქვენ შავურმაში რაღაცა ვიპოვე. მოკლედ გადაღება გქონდა დღეს უკვე ერთი გადაღება გქონდა. აი რომ ლაშასთან ერთად ჩავწერეთ კარდიოს მე-6 ეპიზოდი და მოგუშივდა. და მოვიფიქრეთ რომ რა უნდა ვჭამოთ. ჰანგრიმენის შაურმა. რა უნდა ვჭამოთ თუ არა ჰანგრიმენის შაურმა. და ეხლა ვფიქრობთ რომ ბარემ ეს ყველაფერიც გადავიღოთ. იმიტომ რომ ჯერ არ გაგვისინჯია ჰანგრიმენის შაურმა და საინტერესოა როგორ მოგვეწონება მართლა რა. ადრეც აპირებდა ჰანგრიმენი მე მგონი საშაურმის გახსნას, როგორც მახსოვს თუ არ ვცდები. და მაშინაც ვფიქრე რომ აუ რა საინტერესო იდეა არის მეთქი რომ ეს იუთუბერებს გადმოაქვთ რეალურ სივრცეში საკუთარი მერჩი მეთუმეტეს აი ესეთი სახით რა ფასტ ფუდის სახით. ჩიფსები ქონდა ისედაც ჰანგრიმენს საკმაოდ გემრიელით ან სხვადასხვაშორის შენ გასიჯულიგა ჰანგრიმენს ჩიფსები არ მაგასიჯული ან გავსიჯოთ ეგეც მისტერ ბისტი აკეთებს ამას ძალიან მაგრად იმიტომ რომ მისტერ ბისტს ხვაქვს ეს თავისი ბისტ ბურგერი და ასე შემდეგ და ნუ რაღაც ასწაული მერჩი შექმნა ეხა რა ანუ მაკდონალდს და ბურგერ კინგს უწევს კონკურენციას რა ჩენდლერ ბურგერის და მისტერ ბისტ ბურგერის და იგივე რაღაცა გააკეთეს იქ აი ქართველებმა გააკეთეს საქართველოში ნუ ბურგერი არ არის იმდანაც პოპულარული როგორც შაურმა და ჰანგრიმენებმა შექმნეს შაურმა ესე იგი ჰანგრიმენების შაურმა და ეს ანუ მართლა ფენომენალურად საინტერესო ამბავია და მხარდასაჭერი ამბავია ნამდვილად მინდა რომ ბოლომდე მიყვნენ ამ ყველაფერს ამ საქმეს თავისთავად იმიტომ რომ გაჟღერდა ამდენი მედია რომ თავიდან გემრიელი აქვს თუ სანამ გემრიელი აქვს იქამდე უნდა ნახო მე ხო იცი ყველა აფუჭებსო და ყველა აფუჭებს ეს ის კომპანიები აფუჭებენ ვინც შემდეგ მოგებას ვეღარ ნახულობს წესიერად და ვისაც პრობლემა ექნება ფინანსური რა ამ შემთხვევაში და მე ვფიქრობ რომ ჰანგრიმენებს არ ექნებათ ეს პრობლემა ჰანგრიმენი თუ შეიძლება და თუ შეინარჩუნებს ამ ხარისხს რაც ჯერ არ ვიცით ნუ ძალიან აქებენ და ზუსტად მაგიტო უნდა გავსინჯოთ რა თუ ისინი შეინარჩუნებენ ამ ხარისხს რაც ისე ძალიან მოსწონს ხალხს ზუსტად ისინი გაუწევენ ძალიან დიდ კონკურენციას ყველა სხვა საშაურმეს რაც კი ქალაქში არის რა და რა ვიცი ამაზე მაგარი რა არის წარმატებული ბიზნესი რო გაქვს თავიდანვე ანუ შენი ბიზნესი წარმატებული არის განა იმიტომ რომ კარგი შაურმა გაქვს არამედ იმიტომ რომ ჰანგრიმენი ხარ გაიგე და ამასთან ერთად თუ კარგი შაურმაც გექნება იქნება იდეალური რა და შენი ბიზნესი წავა წინ აბსოლუტურად რა თავისთავად ეხა ჩვენი მხრიდან ფაქტიურად გავაპიარებთ ხო ჰანგრიმენს მაგრამ გავაპიარებთ კიდე მარტივ სათქმელია ეხა თუ არ მოგვეწონა შაურმა მე რა შვებით მაშინ არ დავდოთ მე რა ვიდეო იმიტომ რომ ეხა თუ საქმეს რატო გავუკეთებთ ეხა თუ არ მოგვეწონება შაურმა ვიტყვი ვაფშე არ ვიტყვით არაფერს და არ დავწერთ ეხა თუ ძალიან არ მოგვეწონა შაურმა მაშინ ის ვიცი ნამდვილად რომ ბანკანიანი ადამიანისთვის არ არის თლად აქ მოსვლა მარტივი დღის მანძილზე თუ საღამოს უფრო გააჩერებს ალბათ სადმე რა აი მოშორებით გავაჩერეთ მანქანა და მოვდივართ ფეხით. ამდენი ხნის შემდეგ ჰანგრიმენის შაურმა უნდა გავსინჯოთ. ხო და რას თავარია? ო, ნახე. ხალხიც кайგლომათ არის, შეხედე? კი. ო, მოკლედ. თავი რაც აი რო დაგვინახეს რო ვლოგს ვიღებთ. დაგვასტრეს. თანხის გადახდა და დაგვფაძიეს ასე რომ თქვა. შესაბამისად. ძიები არე. აბანეგოშ. აი რომ ლაშას ნაჩუქარი ის მოკიდე ნახე. ეს კარდიოს ეპიზოდია, ეს იგი თუნდა ნახოთ რა. მოდით როც დავინიშნოთ ამ ბეკაში იქნება ჩვენი შეკვეთა. აბანეგოშ, როგორ მოგწონს სიტუაცია თვითონ? რა სიტუაციაზე რა ასეთ? ის გახრე, ჩიფსები. ა ეს ჩიფსები. ო. ეს აკეთ ჩიფსები. You hungry man? რეალობაში ბევრად უფრო დანევროზებულები ჩარან აშკარად ამ საშაურმის ხელში. გიბილი აღარ უნდა. ვიდეოში ძალიან უხარიათ. არა ბიჭო, მაგარი დაიღალე და ეხა ყველაზე ხარ ამ ამბების ფონზე და რაღაცე. თელი დღე ბავშვები რამდენი ბავშვია ხა თქვენ რო იცოდეთ აქ. დღეს საინტერესო დღე გამოგვივიდა, ვახსენოთ ისევ ის ფაქტი რომ კარდიოს ეპიზოდი ჩავწერეთ, რომლის ნახვას შეგიძლიათ. თოლში ფეხები გაგვეყინა, სახურავზე ავედი. აა, ზე უნდა გამოვიდეთ აუცილებლად. გამოაცხადეს ჩვენი რიგი, აბა მიდი. წავიდეთ. ესე იგი, იმის და მიუხედავად, რომ ხალხის ძალიან დიდი რაოდენობა არის მოსული,
შაურმა მოგვიტანეს აი 17 წუთში. შაურმა იყო მზად. კაი, დავიწყეთ. აბა ნახოთ რომელია. აჰა, წიწაკა არის გადახაზული. ეს არის ჩემი, ეს არის ჩემი. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, ცოტა შეიძლება ეს რა ვიწყდება თქვენ და ამბრაზდები. იმიტომ რომ რა ვიცი უნდა შევჭამო რომ გავიღო წიწაკა, ასე არ არის შეიძლება. ზომა ხოს, სტანდარტისთვის ზომა ნორმალურია. აბსოლუტურად. ხასიათი ნორმალურია. აბა ნახე. საინტერესო სოუსია, ხო ძალიან. ძალიან მაგარია. ბიჭო, ხორცს გემრიელია. მე საერთოდ პირველი კვეჩით გემას ბოლომდე ვერ ხვდავი ხოლმე. უნდა კარგად ჩაუყვე უნდა რა. ნიშნავენ ის არის რომ ხორცით არის გატენილი. კი, ხორცი საკარგოა. ნახოთ. ვერ აფიშები წერა. ადარებ რომელიმე შაურმას? ვერა. დაგბად ვერა, ეს არის მართლა საუბარი. აი, არ გამოგიჩ ვეგრმო. მართლა? მე უნდა. ბიჭო, ხო, ანუ მე იმდენი ხანია შაურმა არ მეჭამია, რომ ეხლა 2-3 კვეჩამათ, ანუ ამავდროულად არის ჩემი დიეტის დარღვევა რა. დიდი ხანია შაურმა არ მეჭამია. 2-3 კვეჩამათ, აი რაღაცნაირად მომამსუყა, გამავსუსავთ რა. ერთ-ერთი საუკეთესო შაურმა მართლა რაც გამისაჯავს. სველი იყო საკმაოდ იმის და მიუხედავად რომ სტანდარტული გუთხარით და სველი იყო განა მაიონეზის და კეჩუპით რასაც ვერიდები მე. სველი იყო ზუსტად ხორცის სველით იყო ძაა სველი და გემრიელი. სამბევრი პომიდორია ეს დანამატები კიდე ხორცის იქით რაც აქვს. გამაღიზიანებელი არისო, ცოტა იყო და კარგად დაჭრილი იყო. და ხორცი იყო n რაოდენობით, ანუ ძალიან დიდი რაოდენობით ხორცი იყო. აი ეხაც აი რა ჩახედო, სუხორცია რა. სუხორცი. ძალიან ბევრი. შეიძლება ჩახედო. ნახე ნაგლი ეს. რა ვთქვათ ახლა? რა ვთქვათ? რა მოვაჩინეთ? მე ამ შოუმაზე ვერაფერს ვერ ვიყოლ, ჩვენც ვირა ძენა. ხმას ვერა მოვიღე მე. მოვაჩინეთ. ვიპოვეთ. შაურმაში რაღაცა ვიყო. სიყვარული. სიკეთე. სიყვარული, სიკეთე, რა შეიძლება? მა სიყვარული სიკეთე. ვაიმე. შაურმაში რაღაცა ვიყო, ნიკოში. ბიჭებო. ბიჭებო. თქვენ შაურმაში რაღაცა ვიპოვე. ამას რა უნდა შაურმაში? ამ ხალაჩებს რა უნდა დაშაურმაში? რა არის ეს? შეიძლება ესე? შეიძლება ესე? ძალიან, ძალიან და გისურვებთ ბისტბურგერის გაყიდვები გქონოდეთ. მე ფაქტობრივად გაიდაქომი იყო, მაგრამ გაიხარეთ და აბა თქვენ ისიც ბედნიერად. ბონუსად სინჯავთ, ვიბზრიალებთ Hungry Man's chips. ჩავიბზრიალებთ. აბა მიდი, რომელიც შაურმაში მიპოვეთ? გაგიჟ და ვასას რა სახე ქონდა? აჰა, ჩაიმზრიალა. აჰა. გადავალ. ჯიგრები ხართ ანგრიმენებო? დაგპატიჟე შაურმაზე, ბიჯო. და იქით მივედი რაღაც ვიპოვე შაურმაში, გული გავწყობ ტიპებს. მომავალ შეხვედრამდე რა ვიცი, თუ მსგავსი ვლოგები გესიამოვნებათ, შეგვიძლია რაღაც ჩელენჯები ვაკეთოთ რა, მე და ნიკუშა რა.